Antidasavluri ritorikit tsnobili mozdraoba khalkhis zala ki amjerat USAID-ის kanonis uzenaesobis proektis prologis tsinaagmdeg gamodis. Ivanishvilis deputatebad michneuli dajgupeba amtkitsebs rom prologma 2015 tslis shemdeg sasamartlo sistemaze tavdaskhma daiqo. Tsitata ganzkhadebidan: Arsebitad soret prologis meshveobit tsdilobs saelcho kartul sasamartlo sistemaze gavlenis mopovebas, risi ert-erti mekanizmits natsmozdraobastan dakavshirebuli mosamartleebis amerikuli voy ჟებითა და მსგავსი ტიპის ღონისძიებებით პერმანენტული ახალისებაა ციტატის დასასრული. ოცნებისგან ფორმალურად გამიჯნულები ასეთებად ნინო ბაქაქურსა და მამუკა წიკლაურს ასახელებენ. რას ემსახურება უმრავლესობის წევრების ეს განცხადება და როგორ პასუხობენ მას ნინო ვარძელაშვილისგან გავიგებთ. დავიწყოთ ადრესატებით, მათ ვისაც თავს ესხმის ხალხის ძალა წოდებული ივანიშვილის დაჯგუფება, პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც ფორმალურად გავიდა პარტია ქართული ოცნებიდან, თუმცა დღემდე რჩება უმრავლესობის რიგებში. თავდაპირველად, რა თქმა უნდა, ადრესატი არის USAID-ის ამერიკის საელჩოს მიერ დაფინანსებული სამართლის უზენაესობის პროგრამა და ქვეპროგრამა, რასაც ერქვა პროლოგი. ეს პროგრამა დამთავრდა გასულ წელს. თავად ამ განცხადებაში ჩვენ მკითხულობთ ხალხის ძალის მიერ მოყვანილ Facebook სტატუსს, რომელიც პროლოგის ხელმძღვანელმა 2022 წლის 18 ივნისს მას შემდეგ გაავრცელა, რაც საქართველომ ვერ მიიღო კანდიდატი ქვეყნის სტატუსი ევროკომისიისგან და ამის ნაცვლად მიიღო 12 რეკომენდაცია, რომელიც არის სავალდებულოდ შესაძლებელი საქართველოსთვის, და აი სტატუსი, რომელიც თარიღდება, როგორც უკვე გითხარით, 18 ივნისით, ხალხის ძალამ გამოიყენა დღეს 23 წელს რამდენიმე თვის შემდეგ. რა შეეხება სხვა ადრესატებს, ხალხის ძალა ასევე თავს ესხმის მოსამართლეებს, იმ მოსამართლეებს, რომლებიც არიზიარებენ ეგრეთ წოდებული სასამართლო კლანისა და ქართული ოცნების პოლიტიკას სასამართლო სისტემაში. ერთ-ერთი ასეთი არის ნინო ბაქაქური და კიდევ ერთი მოსამართლე, რომელსაც ახსენებენ ამ განცხადებაში, არის მამუკა წიკლაური, თელავის სასამართლოს მოსამართლე. რა შეეხება ნინო ბაქაქურს, ის 2019 წლის შემდეგ არის უზენაესობის სასამართლოს მოქმედი მოსამართლე. რამდენიმე შემთხვევა იყო, როდესაც ნინო ბაქაქურს ღიად არ დაუჭირა მხარი, მათ შორის ევროსაბჭოში საქართველოს ხელისუფლებამ, და ასევე ნინო ბაქაქური გაემიჯნა რამდენიმე განცხადებას, რომელიც კლანმა გააკეთა ანტიდასავლური რიტორიკის შემცველი. რაც შეეხება ამ განცხადებაში, საუბარია, რომ ნინო ბაქაქური არის უდისციპლინო და ის არის ნაციონალური მოძრაობის ინტერესების გამტარებელი. რა თქმა უნდა, ჩვენ მოსამართლეებს ვკითხეთ პოზიცია და პასუხი ვთხოვეთ გაეცათ ამ ცილისწამებლური განცხადებისთვის, როგორც ისინი თავადაც უწოდებენ. ნინო ბაქაქურმა ფორმულას ცოტა ხნის წინ გამოუგზავნა საპასუხო კომენტარი. ის ამბობს, რომ არც კი შეიძლება, რომ ამ პასუხს დაერქვას კომენტარი, რადგან არ აქვს სურვილი, რომ მოქმედ მოსამართლეს უზენაესი სასამართლოს ყველაზე მაღალი ინსტანციის სასამართლოს მოსამართლემ უპასუხოს ამ განცხადებას. თუმცა ნინო ბაქაქური სამ ფაქტს ასახელებს, რომელთაც დასტურდება მისთვის და ასევე მისი აზრით საზოგადოებისთვისაც ეს ამხელს ხალხის ძალას. მათ შორის ამ განცხადებაში ნათქვა მიიყო, რომ მოსამართლეები, რომელსაც ხალხის ძალა ასახელებდა, სარგებლობდა ამერიკის საელჩოს მიერ პრივილეგიებით, რადგან ისინი დაჰყავდათ ბრძყალებში, ვოიაჟებში ამერიკის შეერთებულ შტატებში. ნინო ბაქაქური გვეუბნება, რომ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს მიერ პროგრამით ის 2014 წელს იმყოფებოდა მხოლოდ ერთხელ ამ პროგრამაში, და რასაც მეუთითებს ხალხის ძალა, ეს არ შეესაბამება სიმართლეს. არ ვიცი, რა კომენტარი უნდა გავაკეთო. ჩემი ნაცობა სასაცილოა, უბრალოდ სატირალი რომ არ იყოს. ინფორმაციისთვის კი სამ ფაქტს მოგწერთ. პირველი, 2007 წლის დეკემბერში მე სააპელაციო სასამართლოს მოსამართლის თანამდებობა დავტოვე საკუთარი განცხადებით, იმის გამო, რომ მაშინდელი ხელისუფლების პოლიტიკა სასამართლოს მიმართ ჩემთვის მიუღებელი იყო. გონი ერთადერთი მოსამართლე ვიყავი, ვინც ეს გააკეთა. მეორე, 2014 წლიდან, რაც უზენაესი სასამართლოს მოსამართლე ვარ, ერთხელ ვიყავი მხოლოდ შეერთებულ შტატებში ქალ მოსამართლეთა მსოფლიო ასოციაციაში ის კონფერენციაზე. მესამე, უდისციპლინობას რაც შეეხება, ჩემს Facebook გვერდზე დევს ჩემი საქმიანობის სამსახველი ოფიციალური სტატისტიკური მონაცემები. ჯერ კიდევ პირველი თავდასხმის პასუხად რომ გამოვაქვეყნე 2022 წლის სექტემბერში.
როგორც ხალხის ძალა ამტკიცებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს და არასამთავრობო ორგანიზაციებს ხელს უწყობს და ფინანსებით ამერიკის შეერთებული შტატების სურთ, რომ გავლენა მოიპოვონ სასამართლოზე და ამიტომაც ადგენენ სიტყვა კლანსაც, თუმცა დიდი ხანი არსებობს ეს ტერმინი და ის ხდება სხვადასხვა დროს სხვადასხვა ანგარიშებში, როგორც სასამართლო კლანი. ხალხის ძალა ასევე ასახელებს არასამთავრობო ორგანიზაციებს წარმომადგენლებს, მათ შორის დღეს გურამ მაჭარაშვილმა ბრიფინგზე ღიად თქვა, რომ გიორგი მშვენიერაძე არის ერთ-ერთი ასეთი, რომელთაც სურთ, რომ საქართველოს სასამართლო სისტემაზე გავლენა დაიბრუნონ და დაუბრუნონ ნაციონალურ მოძრაობას. ის, რომ არასამთავრობო სექტორი, ეგრეთ წოდებული სამოქალაქო საზოგადოება, რომლებიც ძირითადად ფინანსდებიან უცხოეთიდან, მათი სურვილით უნდა აკონტროლებდეს მართლმსაჯულებას, უნდა ნიშნავდეს და ათავისუფლებდეს მოსამართლეს. ჩვენ შემთხვევაში მაგალითად ავიღოთ გიორგი მშვენიერაძე, რომელიც თურმე ობიექტური იქნება მოსამართლის შეფასებაში, რომელიც რამდენიმე თვის წინ პოლიტიკური მანდიით იდგა პოლიტიკურ სცენაზე და ხელისუფლებას წალეკვით ემუქრებოდა. მეტიც, სამწუხაროდ საერთო ბოლო პერიოდში რამდენიმე თვის წინ, ოდესაც ცნობილი მაგალითი იყო მოსამართლის დაბარებასთან დაკავშირებით, ესეთი სიტყვებიც კითხვა, რომ მათ ფული გადაიხადეს იმაში, რომ რეფორმები ჩატარებულიყო. Ну, როგორ ჩანს, მათი პრინციპია, რომ ფულს ვინც იხდის, ის უკეთავს მუსიკას და მან უნდა დანიშნოს მოსამართლეები. არასამთავრობო სექტორის გასაგებია ამ განცხადების შინაარსი, როგორც ისინი ამბობენ, ეს არის მორიგი ანტიდასავლური კამპანიის ნაწილი, რომელსაც ქართული ოცნება მიმართავს ხალხის ძალის საკუთარი ნაწილის საშუალებით. არასამთავრობო სექტორში რამდენიმე ფაქტს უკავშირებენ ამ განცხადებას. ერთ-ერთი პირველი, ეს არის 12 პუნქტის შესრულება, რადგან ამ 12 პუნქტიდან ერთ-ერთი არის დამოუკიდებელი მართლმსაჯულების სისტემა და იუსტიციის უმაღლესი საბჭო, როგორც ცნობილია, 5 არამოსამართლო წევრია იუსტიციის საბჭოში ასარჩევი. ეს პროცესი წინა წელს ჩავარდა, გადავადებულია გაზაფხულისთვის და შესაბამისად არასამთავრობო სექტორში მიაჩნიათ, რომ ეს არის პრევენციული განცხადება იმის წინ, რა პროცესებიც დაიწყება მალე პარლამენტში. ეს ჯგუფი აჟღერებს ხელისუფლების ქართული ოცნების პოზიციებს პირდაპირ ყოველგვარ შეფარვების გარეშე. როდესაც ჩვენ ვაკრიტიკებთ კონკრეტულ ადამიანებს, თუნდაც მურუსიძე იქნება, ეს მიხეილ ჩინჩალაძე იქნება, ხომ? ჩვენ ამ ადამიანებს ვაკრიტიკებთ ძირითადად სწორედ 2012 წლამდე ჩადენილი უსამართლობებისთვის, არასწორი კანონგარეშე გადაწყვეტილებებისთვის და უფლებების შელახვის მასიური პრაქტიკებისთვის. ამიტომაც უბრალოდ გაუგებარი არის და სიმართლესთან ახლოსაც კი არ არის ეს კრიტიკა, რომ თითქოს ეხლა დაიწყო სასამართლოს მიმართ კრიტიკა და მაშინ რომელიმე მნიშვნელოვანი აქტორი, დამოუკიდებელი აქტორი ამ კრიტიკაზე თვალს ხუჭავდა. ერთ-ერთი ჩავარდნა ბოლო პერიოდის უკავშირდება იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრების არჩევას საქართველოს პარლამენტის მიერ. ეს არავის ბრალი არ არის, ნამდვილად ეს არის ხელისუფლების ბრალი პირველ რიგში, ვინაიდან მათ ვერ შეძლეს, რომ გაეტარებინათ ისეთი რეფორმები და ისეთი პოლიტიკა, რომელიც ასეთი ტიპის ჩავარდნებს აიცილებდა თავიდან. ამიტომ ნებისმიერ შემთხვევაში საქართველოსთვის ჩვენი პარტნიორის მხარდაჭერა არის მნიშვნელოვანი, აუცილებელი, რომ არა ეს მხარდაჭერა და ეს ასე ვთქვათ პროგრამები ბევრი რამ საზოგადოებას, აი მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით არ ეცოდინებოდა და ბევრი რამ იქნებოდა კიდევ უფრო ვარის მდგომარეობაში. მართლმსაჯულების სისტემის ჩავარდნა ასაფასებს, როგორც მოისმინეთ, არასამთავრობო სექტორის პროცესებს, რომელიც მართლმსაჯულების მიმართულებით უნდა გაეტარებინა ქართულ ოცნებას და რომელიც სავალდებულო იყო 12 პუნქტში ასევე და როგორც ჩანს იმ ვადისთვის, საბოლოო ვადისთვის, რომელიც ხელისუფლებას მისცა ევროკომისიამ, ძალიან ცოტა დრო რჩება და შესაბამისად ხელისუფლება როგორც ჩანს არაპირებს, რომ მართლმსაჯულების ამბიციური რეფორმა გაატაროს, რაც იყო გათვალისწინებული ამ 12 პირობაში.